ჭიათურა მართლაც ერთადერთი და განუმეორებელია. გამარჯობა, თქვენს წინაშეა ქალაქ ჭიათურის გუნდი შავი ოქრო. ჩვენ ჭიათურის გუნდი ვართ. ჭიათურა ალბათ ყველასათვის ასოცირდება ღამის კლუბებთან, ძვირიან მანქანებთან. ღამის კლუბებთან, ძვირიან მანქანებთან და დაუვიწყარი წვეულებების ადგილთან. ჭიათურა! მაგრამ დღეს შევეცდებით, რომ სხვა კუთხითაც დაგანახოთ ჩვენი ქალაქი. მოგეხსენებათ, ინტერნეტის ეპოქაში ვცხოვრობთ და ეს ეპოქა ჩვენს თაობაზე თავის კვალს ტოვებს, მაგრამ ჭიათულები ამასაც უმკლავდებით. კაი ბიჭო, ნუ დასქრინჯავ ამ ხალხს თუ არა, წამოვა მერე სულ სხვანაირი ვაიბები. არ უნდა წამევიყვანა ეს? ესი, რას ერჩი, რა გინდა ბიჭო ამას? რას ვერჩი? რას ვერჩი და რო დალევს ორ ჭიქა ჯინტონიკს, გამოვა სცენაზე და არის სუფთა დრამა ქვინი. მე მეუბნები. კაით ბიჭო. ჩვენს ქალაქში მრავალი ღირსშესანიშნავი ადგილია, რომლის ნახვაც რა თქმა უნდა შეგიძლიათ. ოჰ, კაი ერთი თუ კაცი ხარ, რას ნახავ ჭიათურაში? კაცხის სვეტს თუ ნახავ? მაღაროს თუ ნახავ? საბაკიროებს თუ ნახავ? აა, ხო, მინიატიურებს თუ ნახავ კიდე. ჰე, აბა, დევიშალეთ.